Robolitz. Მოგვიდოს. Сам ჩოლეულ სამოქალაქო აქტივობა იყო, რისაცაც ჩვენ ვაკეთებდით. ძალიან მიდოდა რომ ეცხოვრა თანამედროვე და დემოკრატიულ ქვეყანაში და არა საბჭოთა საქართველოში და დაუწყდეს აქტივობა და დაგწინოდნენ და ძალიან დიდი ნაწილი ჩვენ საზოგადოების მაშინდელი გეჟები ეგონენ და კი ახლა საქართველოს დამოუკიდებელი. თუ შენ ცხოვრობ იმ ქვეყანაში, სადაც გინდა რომ იყოს დემოკრატია, სადაც გინდა რომ განვითარდეს სხვადასხვა პროცესები, შეიძლება იყოს ხარდაჭერა, შეიძლება იყოს გაფიცვა, შეიძლება იყოს პეტიცია სხვადასხვა, უნდა მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არის ყველა მოქალაქის და ვფიქრობ რომ სამოქალაქო აქტივობა ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ერთ ადამიანსაც კი შეუძლია თქვენად იმ გარემოს და იმ საზოგადოების შეცვლა, რომელშიც ცხოვრობს. 10000 ხელმოწერის შემთხვევაში ის რა პრობლემას მოსახლეობას აწუხებს, შესაძლებელია რომ თავრობამ განიხილოს და შემდეგ უკვე დღის წესრიგში დადგეს სწორედ ის რა პრობლემაც თქვა თითოეული ჩვენთანგანისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანია. მე მგონი გადასარევია, არათუ კარგი ინდა სასიამოვნო და ეს არ უცოდით, ალბათ დღედაღამე პეტიციები დავკავდებული. აი დავიწყებ ამ პეტიციების წერას. რო გადარჩეს თბილისი გადავიტანდი დედაქალაქს, იმიტომ რომ გადარჩენის მინიმალური შანსი აქვს უკვე თბილისს. აი მაგაზე მე შემოგიერთებოდი და გარემოს დაცვით თემას წამოვწევდი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეკოლოგია თუ არ იქნა და თუ ჩვენ მართლა ყველა დაავადდით, მე ვერც დედაქალაქი გუშველის და ვერც ფერმერული მეურნეობები. ერთობლივი პეტიცია. მოიგო დასავლელი. შევთანხმდით.